შორებით მდინარე ნაღვარევისწყლის მარცხენა მხარეს სოფელი ბრილი მდებარეობს. მსგავსი სახელწოდების სოფლები საქართველოში ხაშურისა და გორის რაიონებში გვხვდება. თუმცა დღეს ჩვენ ჭვანის ხეობაში ვიმყოფებით და ერთად გავიგებთ სოფელ ბრილის ისტორიას. Metri სიმაღლეზე მდებარეობს და წყალსაყრის თემს მიეკუთვნება. Მას აღმოსავლეთით სოფელი ინცგირვეთი, სამხრეთით ვანი და ზემოხევი, ჩრდილოეთით სოფელი ხაბელაშვილები და ჟანივრი, დასავლეთით კი სოფელი ცეკვა და ვარჯანაული ესაზღვრება. Ამჟამინდელი მონაცემებით სოფელ ბრილში 60-მდე კომბლი ცხოვრობს. Აჭარული ხის სახლი, რომელიც დაახლოებით 280 წლისაა. ხის სახლი სოფელ დაბაძველიდან საცხოვრებლად ამოსულ სულეიმან ზოიძეს 18 საუკუნის 80-იან წლებში აუგია. წაბლის მასალისგან ნაგები ხის სახლი თავისი არქიტექტურით და სიძველით ერთ-ერთი გამორჩეული სახლია ზემო აჭარაში. Სახლს აქვს ორი ასასვლელი, რომელთაგან ერთ-ერთი მეიდან ოდას უკავშირდებოდა. Ჩვენ სამწუხაროდ ვერ შევძლებთ სახლის დათვალიერებას, რადგან აქ დღეს აღარავინ ცხოვრობს, თუმცა სახლის ისტორიას ჩვენ ერთ-ერთი შთამომავალი თემურ ზოიძე მოგვითხრობს და უკვე გაგვარკვევს, თუ რა ხდებოდა აქ საუკუნეების წინ. Sahli sa interesează etnografia lui Tvarsazrisit, factura drogorului cu Agnișna Sahli are sora sa ostatitlis, am sahli factura Tsarmodgenilia, sami cultural și egrețo de boli. Tsarmodgenilia, uzvelesi periodi, șua periodi, da, ahali periodi. Ahsanișna Viero, sahli sconda, uzvelesi periodi, sconda egrețo de boli. Hispanjara, aici când am văzut autor Hispanjara, s-a mașinat să cerke de varico mina de asupra sașoalebebi, panjara i-a fost buda, his dolabi sașoalebit. Iar s-a acum de vario am avut dros sahli, e greț o debuli, s-a dat ojahis eurebi, olanier, tadikri pe bodnien, dar s-a nișnat viero, am i-o șignit buhari, buhars, marginea de marțhana, buhars, conda satau suebi, marginea de buhars, conda e greț o debuli, samzareulos satau. Sau sau dolabi, holo marșcanam chiarăs, conda, e greț o devoli saabazano, chis saabazano. Scotașoris este ișviatiaro, aset ujule sahlepsi, şemurcenilu opiligos. Răcheheba, danarcen nătirs, sars conda orișe sasudeli, ertișe sasudeli iuco, ojachis evrebistvis, holo meorișe sasudeli iuco, stomlistvis, stomari modiodes, stomar şezlo, şezul iuco damouki devlat, origame etchovra, me e greț o devoli meidanu dașim. Masa a ხდებოდა საჭმელი, სასმელი, წყალი და ყველაფერი საჭირო ნივთი, რომელიც აუცილებელი ატრიბუტი იყო. Სტუმრის ოთახის ქვეშ ამ სახლში ინახებოდა პირუტყვის საჭირო საკვები, ანუ თივა, ჩალა და ასე შემდეგ. Ეს იმაზე მიანიშნებს, რომ სტუმარი არ უნდა შეწუხებული იყო აი ამ ეგრეთ წოდებული სუნი, რომელიც დამახასიათებელი იყო პირუტყვის სადგომისათვის. Რაც შეეხება პირველ სართულს, როგორც გითხარი, მოთავსებული იყო პირუტყვისთვის და აქაც გამოყოფილი იყო, შრეებად იყო დაყოფილი. Ერთ შრეში ერთ პატარა
ნაწილში მოთავსებული იყო ძროხებისთვის, პატარა ნაწილში მოთავსებული იყო ცხრებისთვის, ხოლო შესასვლელში იყო შესანახი შეშისთვის, ანუ შეშარო დაეჩეხათ და შეშარო მოემზადებინათ. Ხოლო მარცხენა ნაწილში, რომელშიც ახლა ჩვენ მდგევართ, მოთავსებული იყო პირველ სართულზე, როგორც გითხარით, პირუტყვის საკვები. Ეხლა რაც შეეხება სახლი თავიდანვე აღნიშნე 230 წლისა და ეს არის ზოიძეების საგვარეულო სახლი. Რაც შეეხება მის ასეთ გაძლებას, გაუძლო იმიტომ, რომ ეს არის წაბლის ხით ნაშენები და ამ სახლის სხვათა შორის იყო მოსაზრება, რომ წაღებული ყოფილიყო მუზეუმში, მეჯინისწყლის მუზეუმში გადატანაზე იყო საუბარი, მაგრამ სპეციალისტებმა და მეც ვეთანხმები, რომ გადაწყვიტეს, რომ სახლმა ეს აუცილებელია, რომ ავთენტურობა შეინარჩუნოს, იყოს აქ, თუ ჩვენ აქედან მას წავიღებთ, სოფელში ძველი სახლი აღარ დარჩება, საჭიროა, რომ ამ სახლს მიეცეს რესტავრაცია, მაგრამ ნორმის ფარგლებში, შევიდეს ტურისტულ მარშრუტებში და როცა ასეთი სიძველე შეხამებული იქნება ასეთ ბუნებრივ პირობებთან, ასეთ ბუნებრივ პანორამასთან, ასეთ ბუნებრივ პეიზაჟებთან, ეს ტურისტისთვის მეტად მისაღები იქნება ვიზიტორისთვის და ვიზიტორი აუცილებლად მოვა და დაათვალიერებს მას მითუმეტეს, როცა ჩვენ ასე ვსაუბრობთ სასოფლო ტურიზმზე. ლამაზეს სოფლებს განეკუთვნება. ენციკლოპედიაში ბრილი სხვადასხვა მნიშვნელობით არის წარმოდგენილი. ბრილი იანკა ბელორუსი მწერალი, ბრილი სოფლები გორისა და ხაშურის რაიონში და ბრილი არქეოლოგიური ძეგლი რაჭაში. ასევე ცნობილია ბრილის საწინამძღვრო ჯვარი, რომელსაც მეათე საუკუნეს აკუთვნებენ. ტოპონიმი ბრილის ეტიმოლოგია: სიტყვა გრილს უკავშირდება. მეცნიერი მკვლევარების, კერძოდ პროფესორ ზურაბ ჭუმბურიძის, ბექირიშვილის და სხვათა განმარტებით, ბრილი ქვია სოფელს, ფერდობს, უბანს, სადაც ნაკლებად იგრძნობა მზის მცხუნვარება და სადაც ხშირად გრილა. ხალხური ეტიმოლოგიაც ანალოგიურია. სოფელს თვალშეუდგამი პერანგას, კარჩხლის, საყვირალასა და მგელის საწოლის, გოლგოროზი და ზვიადი მთები ერთგული გუშაგებივით ადგანან თავს. განსაკუთრებით აღსანიშნავია აქაურთა მზრუნველი დამოკიდებულება დედაენისადმი. ამადას წერდა თედო სახოკია, რომ ქართული ენა პირვანდელი სიწმინდით დაცული არის შიდა აჭარაში. სულს ახარებს, თვალებს ხიბლავს, გულს მაგნიტით მიზიდავს, როცა ბრილის ყვავილები შესთამაშებს დილის ნიავს. გალაღდები, ამაღლდები ამ შვენებას, როცა ნახავ ჩანჩქრი თავის მაღალ კლდიდან, მთელ დუნიას დაინახავ. ჩემი სოფელი დაახლოებით 200 წლის ისტორიას მოიცავს. 10 წელი პლუს მინუს იქით აქით. ხაბელაშვილებიდან ამოვედით ძირითადად ჩვენ. სოფელ ხაბელაშვილებიდან. სოფელი რომ მიყვარს ამაში გასაკვირი არაფერი არ არის. სოფელი ბრილი ჩრდილოეთისკენ მიქცეული სოფელია და ბრილი ალბათ ამიტომ ქვია მას. ისედაც გრილი სოფელია საერთოდ. თიშიტი მთა შეგვდენიაონა თქვამია და ჩემი სოფელი ჩემი მსოფლიო გადასახედია. ამიტომ მიყვარს და ვრჩები აქ. სოფლის ტოპონიმები ადასტურებს სოფლის
საკმაოდ ძველი ისტორია, სამის რამოდენიმე ფაქტი არსებობს, ყველაზე უფრო მეტყველი და რეალური ფაქტები არის სოფლის ტოპონიმიკა, არის ტოპონიმების რამოდენიმე სახეობა, რაც მოსახლეობის წარმოებულ კულტურასთანაა დაკავშირებული, რასაც მაშინ ეწეოდნენ და ეს ტოპონიმებია დღეს დარჩენილი. მაგალითად, ნაპურვალი პურის წარმოებასთან, დღეს პურის წარმოება აღარ არის, ნაქეროვალი, ნაფეტვარი, ნაკანაფვარი, აი ასეთი. ამის გარდა არის საინტერესო ტოპონიმები, რაც სოფლის სიძველესთანაა დაკავშირებული. აი მაგალითად, არის ერთ-ერთი ასეთი ჭალა მინდორი ადგილი, რომელსაც ხალიდის ჭალას ეძახიან. სოფლის არამარტო დღევანდელ მოსახლეობაში, უძველეს პერიოდშიც კი ასეთი სახელის პიროვნება არავის ახსოვს. ესე სოფლის სიძველეზე მიუთითებს. არის ნაქილისვარა, ქილის მოგეხსენებათ ეკლესიაზე ერქვა, აქედან დარჩენილი სახელი. ამის გარდა სოფელი ღარიბია შედარებით სარწყავი წყლებისაგან, მაგრამ ძალიან ბევრი ტოპონიმი მაინც არის დაკავშირებული წყალთან. მაგალითად, წყაროსკისერი, წყაროსპირი, წყაროსთავი, ამის გარდა წისკვილის ხევი, წისკვილის ღელე, შაქარა ღელე, ნუ ახლა პატარა მდინარეებისაგან შემდგარი ესეთი ტოპონიმები. არის ტოპონიმები კიდე იმის გარდა, ძირითადად რაი მაგალითად დიდახო, თერნალი, პატარა თერნალი, დიდი თერნალი, კავიანი სერი, ძალიან საინტერესო იქნება სემისაგან ძირითადად კავებს რომ ამზადებდნენ, ძალიან სამშენებლო მასალა ძირითადად ეს კავები აქ იჭრებოდა, გამოქონდა აქედან დარჩეს კავიანი. კავიანიდან მოდის მდინარე, რომელსაც კავიანის ღელე ქვია. სოფელში ცხოვრება, ხალხი, ბუნება ალბათ აღვიზებს ემოციურ გზნობებს, რომ სოფელი გეყვარდეს. ხალხი, ეს ბუნება ისეა ჩემში შესაძლებელი და უდიდეს სიამაყის გზნობას ბადებს, რომ აი ვერ ვიტყვი, რომ აქედან წავიდე სალმემეთ კი, მიუხედავად იმისა, რომ მიგრაციის პროცესი ძალიან მაღალ დონეზეა. მაგრამ იმედი მაქვს, ოპტიმისტი ვარ, რომ ისევ დაბრუნდება ძველი სიმრავლე სოფლისა, რაც ადრე იყო და რაც ამდე ტოპონიმებში და სხვადასხვა იმაში არის აღნიშნული. აქტიურად მისდევდნენ ამას, ბოლქვაძეების საკარმიდამო ნაკვეთში აღმოჩენილი ეს უძველესი ქვევრი მიუთითებს. ის წლების წინ მიწის დამუშავებისას შემთხვევით აღმოაჩინეს. ქვევრს მეპატრონე ხილის შესანახად და ღვინის დასაყენებლად დღესაც აქტიურად იყენებს. ჩემი ბაბუა რომ ამოსულა აქ, აღაკაცი იყო, ქედიდან ამოვიდა აქ, თავრობამ მეიყვანა თავკაცად ამ ჯვანის ხმაში და ესენი დახტა აქ. აგერეს და მიღმა აკიდო ორი ცალი, მაგრამ ის ამოუქოლეთ, ბავშვი ჩავარდა შიდა და ღამ მოკდა და იმიტომ ამოუქოლეთ, ორი იყო ამაზე დიდვანი. ეს 600 ლიტრიანია შემოწმებული ესა. ამას ხმარობდით ღვინოს არ ვაყენებდით, მაგრამ ხალს ხეჯეჭურას ჩავყრიდით 600 კილოს. გამოსული ამეუღებდით მაისში, ისო ისე იყო ახალმოკრეფილივით. ხალს ჩავდებდი დუდი ხალს. ხო და აგი სარგებლობაში იყო და ის მიღმაები დიდვანი იყო. ისინი ტონიანი იყო, მგონიანათია. ნუ 460 წელია ჩემები ამოსულა და ეს დახტა აქა. და იმ მიღმასი ერთი თავი გადაეგორვებია ჩვენამდინ ვინცხას და დაბლა იყო ჩაგორებული. აბა სხლიდან ღვინო არ იქნებოდა. ამ მგონია. ყურძნიდან იყო ალბათ, იმიტომ კონდენ ღვინოს კონდენ. Thank you.
ხალხთან ერთად სოფელ ბრილში თანამედროვე მოთხოვნილებების გათვალისწინებით აგებული ორსართულიანი სახლებიც გვხვდება, რომელთა ძირითადი შემოქმედი ხის ჩინებული ოსტატი ჟორა ბერიძეა. ის მამისგან ასწავლ ხელობას აქტიურად აგრძელებს და სოფელ ბრილში ერთ-ერთი გამორჩეული ხის ოსტატია. მუშაობდი ადრინდელ კომუნებაში, გაერთიანებულ კომუნებაში, პარტიის ორგანიზაციაში, ძინავთან ფრიყავი, ბრიგადირის ფრიყავი, კონტროლის საბჭოში, რა ვიცი, და მაშინდელი ეს, მაგრამ იმასთან ერთად ამ საქმიანობასაც ვაკეთებდი, ვუხამებდი ერთმანეთსა და გარეთ საზოგადოებრივ საქმიანობაშიც მუშაობდი. ამ სახლზე მაგ მე ნასწავლი ეს ყველაფერი. ჩემთან, მამაჩემის ერთად, მამაჩემი და მამაჩემი იყო ძალიან ძლიერი მოხელე. მას უდიპლომო ინჟინერს უძახდა. ესე და რატომ? ჭვანაში მან სახლი 100-ია დანგრატებზე. Da, zbepșoris, ise eco, ca sa copii mica, rom sahli, unda ca sa lico, erti atimetro gverdze, rom meore sahli ce ai edgat. Is dangrate, bi sa șvalo, bi sa face ma, buharic ar da ușli, adimito, buhar șignit, ise ti sahli de nikonda, rom sahli sa cevit, ise ari șleboda. Da, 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 ita na gverdze, e sa. Sa nam pedagogul mogoate oba sa vizke vede, otmoza sam ceși, da, vizke pedagogul mogoate oba. Ზობელ სოფელში ინსკვერცი დაწყებით სამხედრო მომზადების მასალებლად მუშაობდი და იქაც ერთი სახლი იქ მუშაობის პერიოდში ერთი სახლი იქაც გავაკეთე და მოაწყე ინსკვერცი თემური ათაბაგის სახლი იქიდან დაბასული ესე იგი სახლებზე საფულობით მუშაობდი აგე სამთარში და დაარჩენ დღეებში მუხამები ერთმანეთ სკოლაში მუშაობდი აგენ დაბასული მარტო მე ჩემი ხელითომა გაშენებული 6 სახლი მაქვს აშენებული. შვილიშვილი, ახლა აგერ შვილიშვილია ჩემი. მან იმდენად საერთოდ რა ხდება, იცი, მე პედაგოგიკაცი ვარ და მე გამოცდილება იმაში მაქვს, რომ ოჯახში რაც კეთდება, ის მომავალთაობას უფრო აინტერესებს და იმაზე აქვს მიდრეგილება. პატარა იყო ჩემი შვილიშვილი და იმასე უქიმომე, ქაქუქიმომე ვერაფერებდა სიტყვებს. ის ლურსმანი და ჩაქუჩი იზახდებო ეს მომეციტო. ცხოვრება აფერია, რასაც ხედავს იმისკენ არ მიდრეგილებს. საჭირო საქმე, აუცილებელი საქმე, იმის გარეშე სოფელი არ იარსებებს. ყველანაირი საქმე და იცოდე, ყველაფერი და გააკეთე და შეგეძლოსნა ყველანაირი. Din სოფელ ბრილში ამ ადგილას ეკლესია იდგა, სადაც წირვა ლოცვა აღევლინებოდა. ოსმალეთის იმპერიის შემოსევის შემდეგ, როგორც აჭარის მაღალმთიანეთის სხვა სოფლებში, ასევე სოფელ ბრილშიც განადგურდა ტაძარი. მას შემდეგ ბევრი დრო გავიდა, თუმცა აქაურებს წინაპრების მიერ გადმოცემული ისტორიები და აქ არსებული ტაძრის ქვები დღესაც კარგად ახსოვთ. გადმოცემის მიხედვით
აქ იყო ქრისტიანული სამლოცველო. აბადგინა ზედა ეკლესია. მაგრამ როცა შემდეგ შემოვიდნენ ოსმალო დამპყრობლები, როგორც სხვაგან სხვა ტერიტორიაზე აჟარის სოფლებში, აქაც ეს სამლოცველო დააგრიეს და შემდეგ აღავლენილა ლოცხა კურთხევა. ეს აბადგილას არქეოლოგიური გათხრები არ შეადარებულა. Ars rumeli literatura și moi xeriema. Es axsos im khals rumelis ak oditgarbe tskhovrobet da matis samovalova dgasas agzeleben ak sisotskhles. Magram isia rob nadulat iqo es eglesi akro akhla amjemar chatardes arkheologuri gatkhrebi me darzulebuli var rob ak agmochneba eglesis nashtevi. Ak aris dapovli zveli khovrebi, zveli gadmodashtebi. Mesirebashi jer amaze didi quratqeba ar argamakhvelebuli. Albat მომავალი თავავა გაიზდებიან ისეთი ახალგაზრდობა, რომლებიც დაინტერესდებიან და სოფლის ისტორიასაც დაადგენენ და ძველი წესწყობილების წესწყობილებასაც, როგორ იყო, რა იყო, რას მუშაობდა, რას საქმიანობდნენ, ამის მონაცემები იქნება. მადლობა, მათვალიერებ სოფელ ბრილს. რასაკეთებ? რაღაც ძალიან მეუცნაურა თქვენი საქმიანობა. ხერხავდი ჩვენ ზერეკურთასე ფისრებს. რომელიც გამოიყენება შენობრობისთვის. Თუ ყველაფერს გამოიყენება, რა თქმა უნდა. ანუ ეს არის ძველი მეთოდი, როგორც ძველი მეთოდი, რა თქმა უნდა, ეს ჩვენი წინაპარიდან გამოვიღეთ, მამაჩემიდან, ბიძაჩემიდან. Და ჩვენ ვაგრძელებთ. Და რაში გამოიყენებთ ჩემს? ამას გამოვიყენებთ ახლა ფიცას. საქმე შენობებზე გამოიყენება. ნალიას შენობებზე გამოიყენება. ყველაფერს გააკეთებ, რა თქმა უნდა. რაც საჭიროა შენობებში გამოიყენება. ანუ ეს შემორჩენილი ძველი მეთოდია, იმიტომ რომ მე ჯერ არ შემხვედრი ამ მსგავს. ეს სპეციალურად გამზადებულია, ხო? ანუ რა არის საჭირო, რომ ამისთვის აი დახერხოთ? რა თქმა უნდა, საჭიროა ჯერ მასალა უნდა მოვჭრათ, დავამზადოთ და ასე უნდა დაითალოს აუცილებლად, რომ შემომდგავდო გორაობარ დაიწყოს. მერე უნდა ამას ჩვენ აგეზოლებ ხომ ხედავ რამ შეიძლება ამას დაჩირფას მეძახით, ის უნდა დავჩირფოთ ზემოდან, ქმებოდა რომ შეძფზე გავკვეთ, რომ ფიცარის სტორი გამოვიდეს. და ეს სპეციალურად გამზადებულია, ხო? თუ სხვაგანაც შეიძლება ამის დახერხება? რა თქმა უნდა, შეიძლება დავამზადოთ, სადაც ხეს მოუჭრეთ ადგილზე. ეს ძველი ბურიანი ძველი ეს არის ეს თითქმის არ არის 60-70 წლის ხერხი უკვე. საინტერესოა ძალიან. და ეს ჩვენ არ მოვიგეთ ახალგაზრდა წინაპრებიდან და მუშაობთ. მუშაობთ, ზაფხული მითუმეტეს მუშაობის პერიოდია. ასე რომ წარმატებას გისურვებთ, ხელს აღარ შეგიშლით, საინტერესო საქმიანობა გაგვაჩალით ნამდვილად. გაიხარეთ. გაიხარეთ.
ჩვენი სკოლა 1928 წელს გაიხსნა დაწყებითი სკოლა, შემდეგში 1968 წელს გადაკეთდა საჯარო სკოლად. 80-იანი წლებიდან მთლიანად დაკომპლექტდა ადგილობრივი კადრებით. 400-მდე კურსდამთავრებული ჰყავს ჩვენ სკოლას, 50-მდე უმაღლეს განათლებული ჰყავს ჩვენ სკოლას, 60-მდე კურსდამთავრებულს დამთავრებული აქვს კოლეჯები. დღესდღეობითაც ჰყავს რამდენიმე სტუდენტი დედაქალაქში, ბათუმში, ხიჭაურში, რომელთაც აქვს სახელმწიფო გრანტის 100%-იანი გრანტის მფლობელები არიან. Ასე რომ ჩვენი სკოლა საკმაოდ დიდი ისტორიის მქონე სკოლა არის. დიდი პატივი აქვს ჩვენ სკოლაზე ეთერ გარაყანიძეს და შოთალო მთათიძეს, რომელიც მეუღლესთან ერთად 25 წლის განმავლობაში ხელმძღვანელობდა ჩვენ სკოლას და არაერთი ახალგაზრდა დააკვალიანეს და დააყენეს ცხოვრების გზაზე. დღესდღეობით 94 მოსწავლე ყავს სრული კურსით, ძალიან ენერგიული, სერტიფიცირებული პედაგოგები ყავს, მაგრამ ჩვენ დასამწუხაროდ სოფელში მიგრაცია არის, შესაბამისად სკოლის კონტინგენტი კლებულობს სამწუხაროა და არ ვიცი, ალბათ რაღაც უნდა მოვიმოქმედოთ, რომ სოფელი შევინარჩუნოთ და შესაბამისად სკოლა ფუნქციონირებს. წიაღისეულიდან აღსანიშნავია მილიონამდე კუბური მეტრი იშვიათი თიხის მარაგი, რომელსაც სპეციალისტთა დასკვნით 40 წლის განმავლობაში შეუძლია 5-დან 7 მილიონამდე აგური აწარმოოს. ამასთან აქ არსებულ კარიერს განვითარების სხვადასხვა პერსპექტივა გააჩნია. წლების მანძილზე ჩვენთან ბუხრების იმას აკეთებდნენ აგურს ჭრიდნენ. ამ მიწით იქ ზევზაზნაკვეთია კიდევ იქა, იქ თხრიდნენ. Ода მთელი 80 წლის მანძილზე მე რო მახსოვს ის აგური ისეთ იყო ხენაურად მოჭრიდან და ღუმელი არ იყო გამოსაწვავი და ისე პრიმიტიულად წვევდნენ მაგრამ მაინც გამძლე იყო ამოვიდნენ და შემოწმეს თითქმის ეს ტერიტორია 14 ჰექტარი ფართობის რაოდენობით და არც ერთი რამე სხვანაირი მინარევი საჭირო არ დარჩა მიწაში რომ შეერიეს და ისე წარმოებაში მიეცეს. კერამიკული ნაწარმი შეიძლება აწარმოებ აგურს მოჭრი. რამე თუ შეიძლება მიწიდან გაკეთება, ყველაფერი შეიძლება ამ მიწის გაკეთდეს. 100 წლის მარაგია. 5 მეტრო სიმაღლის გრუნტი რომ ეიღო აქედან. ესე იგი 100 წლის მარაგია ეს მარტო ეს და ჩვენომ ახლა ვცხოვრობთ ეგ სოფელიომა ეს მიწა თლიანად ის. მე ალბათ ხალხიც ნათბობს ფულსომ ნახავს. განსაკუთრებით უყვართ საქონლის ხორცისგან მზადდება და მას აქაურები ყაურმას ეძახიან. დღეს ჩვენს მოგვეცემას საშუალება დავაგემოვნოთ ეს უგემრიელესი საკმაოდ კალორიული კერძი, რომლის მომზადების მეთოდებს მეც თქვენთან ერთად სოფლის გამოჩენილი დიასახლისისგან გავიგებ. ვიმყოფებით სოფელ ბრილში, ვამზადებთ ერთ-ერთ ტრადიციულ კერძს, რომელსაც ყაურმას ეძახიან და რომლის მომზადებაშიც დღეს ჩვენ ქალბატონი შუშანა დაგვეხმარება. ქალბატონი შუშანა, რა არის საჭირო იმისთვის, რომ ყაურმა მოვამზადოთ? ამისთვის საჭირო არის ხორცი, ძროხის ხორცი. დავჭრით პატარებად, ცხიმიანი უნდა იყოს. ხო და ცხელ ტაფაზე დავყრით ამას და პირპილით მაილით შევაზავებთ.
Ესეც ასე მოვამზადეთ უგემრიელესი, საკმაოდ კალორიული კერძი, რომელსაც აურმას ეძახიან. Ასე რომ თუ თქვენ გადაწყვეტთ ამ კერძის დაგემოვნებას, აუცილებლად უნდა ესტუმროთ სოფელ ბრეს. Ამორჩეული სოფელია, სადაც ფოლკლორი განსაკუთრებით უყვართ. Საოჯახო საქმეების პარალელურად აქ მცხოვრები ქალბატონები ტრადიციას არ ღალატობენ და სხვადასხვა სიმღერის შესასრულებლად საღამოობით ერთად იკრიბებიან. Საღამო მშვიდობის. Საღამო მშვიდობის. Როგორ ძანდებით? Მადლობთ. გაიხარეთ, მეც არ ამიშავს. Ესე იგი მღერი ხართ. Მადლობთ. Საღამოობით მაინც ახერხებთ სხვადასხვა საქმის პარალელურად შეიკრიბოთ და იმღეროთ. Ეს არის ძალიან კარგი. Რას მღერი ხართ ახლა? Რო გაგვანდოთ ჩვენ. Რა ვიცი სხვადასხვა სიმღერებს. ისე სიმღერის ეს არის ტრადიცია ბრილში უყვართ სიმღერა ომეგამიკია. ერთ-ერთი გამორჩეული სოფელიაო და ალბათ თქვენც გენეტიკურად მოგზდეთ რომ იმღეროთ. კი. ბები ამღერო და мама თუ როგორ? Ეს თქვენ ყველა თვითნასწავლი მუსიკოსები. თქვენს ოჯახში ბებია უფროსები ის განასწავლა. Ანუ წინაპრების ტრადიციას აგრძელებთ. ახლა რა შეგვისრულებთ? ჩვენ ერთ-ერთი სიმღერა შეგისრულებთ, რომელიც თვალები რომ მომანათეო ასეთი სახელწოდებისა. სიამოვნებით მოვისმენთ თქვენს მიერ შესრულებულ ამ უნიკალურ სიმღერას. წარბენი რომ გადახლართ ერთიკოს კარმისის კარია. Bye.
რომელიც ჩვენ ერთად გავატარეთ. საინტერესო ისტორია, განსაკუთრებული სტუმართ მოყვარე ადამიანები, ასე რომ მოდით, სოფელი ბრილი თქვენ გელოდებათ.